ბიჭო. ჰე. ო. რა ვახარ? რა ვახარ ბიჭიკია? კარგად ვარ. ბიჭო. ხო. ჰე, მოგიდეთ ახლა ხელი. ახალგაზრდები ხართ ახლა, ბავშვები ხართ თქვენ და რას მოვკიდოთ, გაფიცე. ხუთ შამს მოკიდე ხელი და დევიწყე, ჯობერი დავიწყო თამაში ბიჭო. მაშინ მე დავწერ ბავშვობას გევიხსენებ. დაწერე, მერე მიდი. შენ რას დაწერ ბიჭო? მთელი ცხოვრება არაფერი გიწერია და ვის ბავშვობას იხსენებ მე მაინტერესებს. შეხედე ამას, შეხედე, გადამაყოლა ყველა ჯოკრის თამაშზე, კაროჩე. სამმართველოში აქვს ხუთი ფურცელი დაწერილი. მეტი არ დაუწერია არაფერი. რა გინდა მითხარი? შენ რას გეტყვი იცი? ცოტა ენას მოუკელი და იცოდე ვის როგორ უნდა ილაპარაკო და უფროსი და უმცროსი იცოდი ამხელა ბიჭი. ხო. ბიჭო, მე იცა კაცო, გაჩედი ერთ წამს. ცხრიანები ვითამაშოთ თუ ერთიანები? რა ვიცი. ხო როგორ გაწყვეტ? აუ რა მაგიდაცდება ჯოკერისთვის? რა იყო ბიჭო, შენ რა გახდი, რა გველეშაპი ხარ? ვითამაშოთ ერთი ხელი ეს ჯოკერი და მერე დავლიოთ, რა გააპრაკე საქმე ბიჭო. კი ბატონო. მაგრამ მაშინ მოდი რა ვქნათ იცი, ცხრიანები ვითამაშოთ, ცხრიანები და მალე მოვრჩებით. დავაი ვითამაშოთ, მაგრამ პატარა აზრი თუ არ მივეცით რაცხა ტყუილად თამაში მეც მეზარება რომ მიდი ძმაო, ბიჭო, სიცხვილია ბიჭო, შვილის ტოლა ბავშვს ოთხ კაცი აპრუმალიზე ვეთამაშო თავის დასალები, დასალები ხო უნდა მერე მაგას და ბავშვი ცოდაა ბიჭო. არა, პრობლემა კაცო. ა? არა, პრობლემა. მიდი. მაშინ თუ არ არის პრობლემა იყოს და ვითამაშოთ. დავაი. დავაი. დაარიგე ბიძია. ცოტა ჩქარა დაარიგე ბიძია, შენ გენაცვალე ეგ არ ცოტა ჩქარა დაარიგე, დაწვი კალორიები, ხო ხედავ რა რამხელა ხარ კაცო. რა ვქნა ჩემო ბიჭიკი, ახლა ასეთი ვარ მაგრამ რას ვიზამ? ეს შენთვისაა ჯოკრის თამაში თუ არა, ჩემთვის არის ფეხბურთი. დაარიგე ბიჭო, ხო გადამაყოლა მე ბიჭო, ხო გითხარ, თქვა ნახევარი არიგებს. კაცო ერთი წამი. დაღამდა. თითა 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 შენ რა მითხარი იცი? კოზირი რატომ არა თქვი იმაში სამკატში რატომ არ აცხადე კოზირი? კოზირი. რა გინდა ბიჭო, რას? სამი სხვადასხვა კარტი მომივიდა და რვიანს ვარ ვაცხადებდი ახლა კოზირს რა განა? ოპა, ოპა, ოპა. სულელია, ეი, არა, ეი, და გევიგე, რა მოგივიდა ამნაირი, ბიჭო, რა კაი კარტი ყავს? რატო იტყობ, ბიჭო? დამიწერე ბიჭო, ორი დამიწერე, მაგარა დამიწერე ორი. ორი. ასი მე. ოთხი მიუშვი. სამგარდა ვარ? იყოს ოთხი. რამდენიო? ოთხი ძმაო, ოთხი. აბა. ჩავოდი, აბა, ჩავოდი. რა იცი მანახე? ჩამოვედი. მე მორწმუნე კაცი ვარ, ჯვარით ევიწყებ. კაი კაცი. ეგ იმე. იმან რა დაარტყა. გეიღვიშნები ჯვარი თუ არა ყავს. რა ჩამოდიხარ? ბიჭო, ჯვარი არ მყავს, მაგრამ ზატოსტო სხვა მე ახლა არ უნდა ქანე ლაპარაკები დაიგენი, ჩამოდი. გეიღვიშნები, მიდი, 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 შარს ამკიდებს. აუ, ახლა ვიცოდე კაი თამაში, რაც ვეც ჩამოვიგო, ბიჭო, რაც ვეც ჩამოვიგო რა. ნუ რაც ვეც ჩამოვიგო. წედი ჩამოდი თუ გინდა. იყოს გული ბიჭო. აჰა, გული. ეგ სულელია ბიჭო თუ რა არის? შენ რა გინდა ბიჭო? ჩამოდი ყვავი, დედაბუნებამ განიშნა, მეტი ვინ უნდა დეგეხმაროს, გამაგებია ბიჭო. ვინ დედა რამაცადე. გეიარა ეგ გეიარა. მოდი, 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 მოდი. მოდი რა არ. შენი დარტყმა. აა ევირიე, ამრია, ჰა, გავარტყი. ამეცი აგანა. ისე ბიჭიკია. შენთან რამე სამსახურში კაი ვაკანსია რა, რო დამაწყებელ მუშაობა, ჰა? აჰა, ვაკანსია ვაკანსია მოუნდა, წეიყვანე, მიაბარე რაც გინდა. რა გითხრა, ბიძია? ვაკანსია მოუნდა ბიჭს. რა გითხრა ბიძია, შენ გენაცვალე, შენ რო საქმე იცი, მაგნერი არაფერი არა მაქვს, მაჩვენია მეთორე მოგიკიდეს ჩემი თავი. მაგრამ თუ რამე გამოვჩნდა, შენ რო იცი იმნაირი საქმე აუცილებლად გაგებიე. იქნება რაღაცა იყოს, კი, კი. ბიჭო, ჩამოდით ახლა კაცო. ისეთი კაცი არა ვარ, ვიკისრებ და რამე ძმაო, მაგაზე კი არაა ძმაო, ხო იცი ჩვენ ოჯახებით მოდივართ, მოდითგანვე ძმაო, რამდენი ხანია და ბიჭო. კაცო, რა გიალა ამ გაგანია წაგლეჯვის დროს რატო ეტენები ერთი ამ კაცს გამაგებია? არ მაქვს, ხო გითხრა ერთხელ გასაგებია. კი ვინაა უნდა და პარაში. შენც გეიგე. იმან ვერ გეიგო. იმას რა კარტი უნდა, რაფერ მიყავს ოთხი იმას. გამაუშვი, გამაუშვი. ვატარე რა. ეგ ის თუ არა. მკვრი ახლა შენ. რა გაცინეს ბიჭო, რა გაცინეს. დაარიგეთ ახლა, დაარიგეთ. არ გშველით არაფერი ძმაო. ახლა რა გინდა თქვენ იცი? ნახე. ცხრა უნდა იყვანო შენ და მე და იგი უნდა გევიხვიშნოთ ორივე. არ გშველით. და მას ეს ზღაპრებში ხდება ინდურ კინოში. ინდური კინო. აჯი, ოჯი, ინტამ ყურბანი ილითო, თავის ყურბანი ილითო. რა ყურბანილი ბიჭებო, ა? ისე არ შეგეშინდეთ მაგიდის გადასაფარებას მე ჩამოვიტან თქვენ ძღაზი არ შეგაწუხებთ თქვენ დანარჩენი მოყარეთ და დაყარეთ. კაროჩე რა, საბა წინ როკერს რო ვითამაშებ, ახლოს აღარ გემეკარო. პარაში კი არა, ახლოსაც აღარ გეიარე. ეს ვის ეუბნები, ბიჭო, თამაშის წასდზე არა ხარ, ვის ეუბნები, ბიჭო, რა რა. ხო მე მეუბნები ხო მაგას, ხო? კაი. ამას ვაკანსია უნდა, ვაკანსია. გამოვიშვი. აბა რაში ითქვი ბიჭო, შენ სამი გამაგებია, კარტი არ წაგიყვანია. აი ეგ ყავდა ერთის გულისთვის კი სამი. აბრად კაროლ ჯვარი. ბიჭი გია. ო შეგენაცვალე ბიჭი გია. კიდე გაქვიშდა ბიჭო, რა პროსტო არა, ხო არაფერს არ ვიტყვიტავდა, მაგრამ რაფერ გაქვიშდა, პროსტო იგივე მითხარი. მე რა ვიცოდი ამას რა არ იცოდი, ჯოკერი ხელში რო იყო, მე მეგონა შენ ყავდა, ბიჭო, შენ არა ხარ, რო არ იცი თამაში დაალევე თავი. მე არ ვიცი ბიჭო, აბა ვინ არის, მე არ ვიცი თამაში. რა რა მოდი, აი თორე. რა ბიჭო, რა ბიჭო. კაი ბიჭო, კაი. რაო ბიჭო, მითხარი რა თქვა ექიმმა. რთული მოტეხილობაო, რაღა იმბოვში გამაგებია რა. რთულიაო ხო, რთულია. გადარჩებაო, მაგრამ მაგარი მოტეხილობები არ. რას ლაპარაკობ კაცო? ბიჭო, ჩემ თავზე მწყვება გული, მე და მაგი უცხოები კი არა ვართ, ბავშვობის მაგაცები ვართ ერთმანეთის და აგერ ჯოკრის გულის და გევიფინეთ ერთმანეთს. აბა ბიჭო, აბა სიცხილი ბიჭო, სიცხილი. ცეტები ხართ, ვიძია, ცეტები, ახალგაზრდა თაობა. რას უბაგუნებთ ერთმანეთს ამ ჯოკრის გულით? ვიცი, მე შალა რა, რა ვქნა. ბიჭი კი. ხო. შენ რას გეტყვი, იცი? წინადარიგებას ვიშიკოზირები რო გეცხადებია, ხო, ესენი ორივეს გავხიშტავდით ამას, ამასაც მივაყოლებდი ცეთ. ბიჭო, რატომ უნდაყოფელი ხარ? ბიჭო, დახოცეთ მოქება ერთმანეთს. მერე რა კაცო გაიზრდებიან და ავიწყდებათ.